მოგესალმებით მეგობრებო, ეს გადაცემა დიდი ქვიზია, მე კი გიორგი ლუკაია ვარ. დღეს ოდნავ განსხვავებული ფორმატის გადაცემა გვექნება, იმიტომ რომ ჩვენ მოვედით ღამის უბანში. ნახოთ რა შვებიან ბიჭები. წავედით. აი, დავიწყოთ მაშინ დიდი ქვიზი უსაშველოებთან. სალამი ქრის. როგორ მიდის გადაღება? კარგად მშვენივრად, იდეალურად. მაყოფილი ხარ მეორე სეზონის დასაწყისით? მე ძალიან. ეხლა მეოთხე სერია ისეთი გელოდებათ, რომ მართლა? ჯერ საუკეთესოა ჩემთვის. კი ბატონო. აი უსაშველოებიდან ბიჭებიდან რა? რომელი ტიპია საუკეთესო? აი როგორც გოგო ისე რომ შეხედი. საუკეთესო ბიჭი რომელია? საუკეთესო ბიჭი რომელია? აი იცი რომელი? აი რო დადიან ზოგჯერ იქ სხვა მსახიობები რა, უკანა ფონზე. უკანა ფონზე ვინც არიან ისინი? კი, მასა უკანა. Red flag რომელი ბიჭია? Red flag-ი გივი. გივი? კი. აქ ხარ დაახლოებით. ბეთო საზამ შოუს? აი ესე გაიარე. მე რა შევი? რაღაც ნელაია. რაღაცა კამერა. კაი კადრებია რა? კი, ძალიან. ისე იღლები მუშაობის დროს? იცი როგორ არის, მე ძალიან ჰიპერაქტიული ტიპი ვარ. ხო. და არა. არა. მაგრამ სახში რომ მივდივარ, მე რო ვხვდები, რომ ხო, აი რო დავწვევი, მე რო ვხვდები. ესეთ ქაოსში ხარ სულ? მუდმივად, ეგ კიდე არ არის ქაოსი. აჰა, ეწავს გაჩა ძალიან გადაფარის ხო? აი, შენი მთავარი საქმე რა არის ეს? რეჟისორის ასისტენტი ვარ, ასევე ლოკაციის მენეჯერი და ნუ კლუბზეც მე ვარ. კლუბზე ჩი? და კიდე აი სხვა რამე თუ რამეა, ყველაფერს ვაკეთებ. აჰა, კი ბატონო. თავარია რომ დროულად ყველა სცენა გადავიღოთ და ყველაფერი იყოს იდეალური. კომფორტული რეჟისორია ზაზა? მე სხვა რეჟისორებთან ჯერ არ მიმუშავია და იქიდან გამომდინარე ვერ შევაფასებ ეგრე, მაგრამ ჩემი აზრით რომ კომფორტული რეჟისორი არ არსებობს. არ არსებობს. ანუ ყველასწული ხასიათის. მე და ჩემი უბნელები. ივიკო, დიდი ქვიზისთვის თუ ხარ ზად? მე ყველაფერში ვზად ვარ, ჩემი ძმა. ყველაფერში ზად ხარ? კაი, დავიწყოთ მაშინ. დავიწყოთ. მეორე სეზონიდან გამოჩნდი და აი, როგორ შეეგუე სერიალს? რავი, ეხა გამოვედი ჩემი ძმა და ნელა-ნელა ვეგუები რა რაღაცეებს რა. ბატონო, შენი აზრით ხალხმა როგორ მიიღო შენი პერსონაჟი? გაიყო აზრები რა, ზოგმა დადებითად, ზოგმა უარყოფითად რა. უარყოფითად რატომ მიიღეს შენ ეს? რავი, ჩემნაირად არ უნდა იცხოვრო ეს მგონია რა, ჩემი პერსონაჟი როგორ ცხოვრობს ეგრე არ უნდა იცხოვრო. კი ბატონო. აი, რაიმე საერთო გააქვს რეალობა რო ავიღოთ შენი და ამ პერსონაჟის? პერსონაჟთან? ხო. დუმილის უფლებას ვიყავ. ოკეი. აი, კესანი რას ვერ გაპატიებს? ბიჭო, კესანი და გივიკო, იმდენი ხანი, ანუ ბავშვობიდან ერთად არიან რა და გონია რომ აი ეს ხა სერია რაც დაიდება, აი ეს თუ მაპატია, ალბათ ყველაფერს მაპატიებს, მაგრამ აღარ მოიქცევი ეგრე რა. კვირას დაიდება სერია, ხო? კი, კვირას დაიდება სერია. და ეხლა უსაშველოებიდან რა, თქვენი სასტავიდან. ხო. აი, ყველაზე საძმაკაცო კაცი რომელია? ჩემს საძმაკაცოში ყველა საძმაკაცოა. ასაგები. ეგ რა კითხვა იყო ჩემი ძმა. ო, შემეშალო. როდის შეგვიძლია? ენაცო. რა კითხავს გავატანდი, აი, ზაკასთან. ზაკასთან? რაღაცა ფული მესეს ხარ და კითხე ერთი როდის დამიბრუნე. ოკეი. კაი, აბადროებით. გადიყავი ჩემი. ამის უბანში მოვალ, მე გამოვივლი და კი, ახლა ვარ, ჩვენ გარაში ვარ. კი, რა. კაი, გენაცვალე. დროებით. მოიცი ეს. პროჭა ხო არ გინახი? აუ, არა, პროჭა. მე და ჩემი უბნელები. კითხა უბრალოდ რა, რაღაც კითხვები მაქვს. დავაი, აბა. აი, ზაკას რომელი პროფესია მოუხდებოდა? ბიჭო, რავი რა ქუჩის პროფესია. ქუჩის პროფესია არსებობს? პროფესია. სოლი რატო არ ყავს შენ ეს? ბიჭო, კაბიანებს არ ენდობა რა. აი. ეგეთი აბავია. მილიონი და პლუს 70 ლარი რო გქონდეს ზაკას. მილიონი და პლუს 70. აი, რაში დახარჯავ? ჭაი 70 ლარს ალბათ ჩაარიცხინებ და მილიონ კარჩა უეჭველი საძმაკაცო. საძმაკაცოსთან დახარჯავ. საძმაკაცოსთან დახარჯავ და უეჭველი. ხო და აი, ყველაზე ცუდი პერსონაჟი რა. ცუდი, ოღონდ სერიალში კი არა, ზოგადად ადამიანურად რო შეხედო, რომელია სერიალში? ყველაზე ცუდი პერსონაჟი? პროჭა რავი, აი ხო როგორ ანუ ხო ხდები რა, ბევრი პროჭა არსებობს ქვეყანაში და შეხვედრი რა? კი. თუ ენდე რომელიმე პროჭას. კი, ეგეც მომხდარა რომ ენდე და რას ეტყოდი პროჭას მაშინ რეალურ ცხოვრებაში? დავრჩი. ანუ ხო ნაკლები პროჭე რა. გივიკომ გამოვატანა კითხვა. ო აბა რა. ლომბარდზე ფული გოკლდებოდა და რა ხდება? წადი შენი კარგი სტარაკის. მე და ჩემი უბნელები.
მოგესალმები. მოგესალმები ასე. საღოლ შენ გამძლეობას ეხლა რასაც უყურებ, ამდენი შრომა, მაგრამ გიფასტები. მადლობა ღმერთს, რა ვიცი და ჩვენ მოყურებელს. აი შენ კიდე ეხლა დღეს ყველაზე ლაითი დღე ხო. რას ამბობ. კი ბატონო, მე რა შემოგვიარე მახსოვს, ხოლმე და აი ნახავ რა აუცილებლად. დგას მაგის მიღმა მართლა რამდენი ენერგია და YouTube-ის რეკორდსმენი ხარ. ეგ შენგან გავიგება? რეკორდის, ბრატ. მილიონერი ხარ რა, YouTube-ზე ეგრე ეძახიან მილიონერი. შენიერ. რა მაინტერესებს, იცი, რომელიმე რეპერის რა, ნამდვილი ამბავი თუ გადაგიღია სერიალში. აი თითქმის 90% ან გადამხდარია, მომხდარია, ან გაგებული მაქვს. აი ნახდათ აი თითქმის მთელი სერიალი რაღაც ნამდვილ ამბებზეა, ოღონდ რა თქმა უნდა მე უკვე უფრო ისე უყვები რა, უფრო სხვა ფორმას ვაძლევ, მაგრამ რეალურად ამბები ნამდვილია. თითქმის ყველა. შენ ხარ სცენარისტიც, რეჟისორის, იდეის ავტორიც, ხო? ბატონო. ნუ რეჟისურა უდაოდ მაგარია, სცენარი უდაოდ მაგარს. ტოპი ხარ რა. მადლობა, ჩემი და ყველაზე ცუდი უარყოფითი პერსონაჟი რომელია შენთვის? უარყოფითი პერსონაჟი, იცი რა, შოინთან უარყოფითი პერსონაჟიც მაინც რაღაცა ისეთები არიანო გიყვარდება ბიჭო, ეხა აი პროჭა მაგალითად უარყოფითი პერსონაჟია, მაგრამ აი რა ვიცი, ეხა არ ძალიან გიყვარს. საყვარელი. და ბიჭო საიდან ფიქრობს, ამდენს ამასაც ფიქრობ რა. და უსაშველოების თავარი სათქმელი რა არის? საშუალებების თავარი, იცი რა არის, აი რაღაც ეგეთი რაღაცა ერთი სათქმელი არ აქვს უსაშუალოებს რა. მინდა რომ ხალხმა მიიღოს სიამოვნება. აი რაც მინდა და დანარჩენი ეხა ესე ერთი სათქმელი არ გააჩნია უსაშუალოებს რა. ამოცანა არის მაქსიმალურად რეალისტურად გადმოვცეთ ეს ამბები, რასაც ვყვებით რა და და მაგრად გამომდეს. და აქ თავისი რაღაცა პატარ-პატარა სათქმელები, მაგრამ რაღაცა ერთი არა. კი ბატონო. ხედავ რომ გაჩქარება, არ მოგაცდე. მადლობა ძმაო, დამეცმე დრო და წარმატებებს გისურვებ. ასევე წარმატება. კაი ხარ. მე და ჩემი უვნელები აი ლატოძია რატომ მოწონთ გოგოებს? ო, ნასტენია და ხო. ო, ახალგაზრდებს ვითი ჯობია. გამოცდილებით. ადამიანის ჯანმრთელობისთვის მინიმუმ რამდენი საათია თვალების დასასვენებლად კარგი? 2 საათი მინიმუმ. 2 საათი მინიმუმ. წეში ოღონდ შეგიძლია ესე თქვა. გადაანაწილო, ხო? აი თქვენთან უსაშველოებში რომელ პერსონაჟს დაამატებდით უბნიდან? ახალს? ხო? თუნდაც. რა ვიცი. კიდე ერთ გიჟს დავამატებდი. არა, ყველა გიჟები ვართ, მაგრამ თითო გიჟი კიდე და აი თქვენი გადმოსახედიდან ეხა ყველაზე უარყოფითი პერსონაჟი ვინ არის უსაშველოებში? პროჭა რა. რატო უჯერებს ამას უბანი? მაინც. ესე რომ ვთქვათ, რატო ჭამს? პროჭია და ემი. კაი შემსრულებელია, ხო? მაგრა გვისრულ, ვერ ხედავ რო გვისრულებს. ცხოვრებაში შეკვედრიათ პროჭა? პროჭასნაირი თუ როგორ არ შემაგათმეტი რა. ყველა კი არ არის მოგონი. რა ეშველება მე ვაკ. ახალს? აი რაც პროჭას მოუვა ჩვენ კინოში, იგივე მოუვა სუყურს. რო იცოდნენ კი მაგრამ. ბატონო. რომელი ჯობდა ცხელზახში შენი და ქათამაძის სცენა თუ უსაშველოებში შენი და მამალაძის? ო, ეგ მაყურებლის გადასაწყვეტია. კი ბატონო. თავარი სათქმელი რა არის თქვენი აზრით უსაშველოების? ო, ესე უსაშველოდ არ მაიწყო. შეგიძლია უკეთესად იცხოვრო. თავარია მცდელობა არ დააკლო, ხო? რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. არა. მე და ჩემი უვნელები სათხარ, უარ ჩახარ. სოციალურ როგორც დუდა? ხო. როგორც დუდა აქავარე, როგორც დუდა იქ ვიყავი, აქავარ. ეხა სეტზე რო ხარ, ზადას ეხმარები თუ უბრალოდ გაზამაკაცება უფრო რა. ხო. გაზამეხმარა. უსაშველოებში ხარ ჩართული. ბიჭო. უსაშველოები ვართ ყველა ვაფშე აქ ვინც ვართ რა. აჰა, კი ბატონო. რა ვიცი, ხანდა. მეც ვიქნები მე მგონი. აჰა. იმედი. იქნები მე მგონი? ო, საინტერესო. იმედი. საინტერესო რაღაც ანონსი. გამიხარდა რომ გახსოვე. მე ძალიან გამიხარდა. როგორც დუდა რომ გახსოვთ ეგ კი, კი, აუცილებლად. უვნელები მაჩუკე, როგორ ხარ? არ მეჩა, შენ როგორ ხარ? მე რა ვიცი, მეც კარგად და როგორ მიდის გადაღებები? მაგრამ ესა მაგარი მიკროფონია, მაჩუკე რა. მაჩუკე. მომე, მე ხო, რა გავაგდელე. ჩემი უვნელები